მეფე და მხატვარი სულხან საბა ორბელიანი ერთი მეფე ცალი თვალით ბრმა იყო მას ჰყავდა ერთი სახელგანთქმული მხატვარი ერთხელ მეფემ დაიჟინა ამ მხატვარს რაიმე მიზეზი უნდა ვუპოვო და დავსაჯოო დაიბარა და უბრძანა ჩემი სახე დახატეო ხატვარმა იფიქრა ახლა კი მოვიდა ჩემი აღსასრულის დღე ცალთვალა რომ დავხატო მომკლავს როგორ მკადრეო ურთვალა რომ დავხატო თავს მომჭრის მე არ მგავსო იფიქრა და ასეთი ხერხი მოიგონა შორს მინდორზე დახატა ირემი აქეთ კი დახატა მეფე დააჭერინა მეფეს თოფი ბრმა თვალი დაუხუჭა და საღი თვალით ირემი მიზანში ამოაღებინა მერე ნახატი მეფეს მიართვა მეფე მიზეზი ვეღარ უპოვა და ასე გადარჩა მხატვარი ანდაზა ხერხის ჯობია ღონესა თუ კაცი მოიგონებსა